ჩვენ პირდაპირ ეთერში ჩვენი მეორე სტუმარი გვერდება სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთი ლიდერი სერგო ჩიხლაძე. მოგესალმებით ბატონო სერგო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოგესალმებით, მადლობა ჩართვისთვის. ბატონო სერგო, ჩვენი ინტერვიუ მინდა დავიწყო იმას სხვადასხვაობითა და ნეგატიური შეფასებებით, რომელიც გუშინ სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერის განცხადებას მოყვა საპარლამენტო პარლამენტთან მიმდინარე აქციასთან დაკავშირებით. პარლამენტისთვის ალყის დარტყმას შემდეგ უკვე მოყვა აქციის წევრების წინააღმდეგ სამართალდამცავების მიერ საპოლიციო ღონისძიების ჩატარება. Იყო unda გაიკეთებინა თუ არა დღევანდელი შეფასებით ეს განცხადება სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერს. Იყო თუ არა გამართლებული ის იმ პროცესების შემდეგ, რაც მას შემდეგ მოხდა. Ხო, ეს აბსოლუტურად მე მგონი არასწორი აქცენტით დანახულია, თუნდაც კითხვა, იმიტომ რომ ანუ რას ვამბობთ, რომ ბევრი ხალხი რომ მოგროვდა ან მოთხოვნები რომ წამოყენდა აქციაზე, ამიტომ დაარბიეს. Gushin cin ratom darbies, ar merem telegramis ganmalobashi ratom arbedgden aktsiis monatsileebs, kho, amtom es arasori argumenti ipo ro konstitutsiuri utsqebis blokireba kanonit daushvebelia. Getqvit, ki batono. Pirveli motkhovnebi ipo absoluturat legitimuri, rato viqavit aba shekrebilebi gushin cin, rom rusuli kanonis gaukmeba momkhtari ipo, kho, amaze ipo saobari da dges zustat ეს პატარა გამარჯობა დაფიქსირდა, რომ ქართულმა უცნობამ განაცხადა, რომ ამ კანონს უკან წაიღებს. Და მეორე მოთხოვნა გათავისუფლება ყველა დაკავებულის, ხო, გუშინ წინ დაკავებულის, რომელიც დღემდე არ არის ახლა არ არის შესრულებული. Რაც შეეხება პარლამენტის გარშემო შემოწყობას, თქვათ, ჯაჭვის გაკეთებას, ეს არის ჩვეულებრივი კონსტიტუციი დაშვებული მშვიდობიანი მეთოდი და ეს შეგახსენებთ რომ ოპოზიციას მათ შორის არაერთხელ გამოგვიყენებია ყოფილა პარლამენტის პიკეტირება შეგახსენებთ 2019 წლის მოვლენებს 20 ივნისის შემდეგ მოვლენებს ხო 8 მარტის შეთანხმება ზუსტად ამქმედებებს მოყვა, როდესაც ოპოზიცია ვაპროტესტებდით მათ შორის 20 ივნისის შემდეგ მოვლენებს და ქართული ოცნების პირველი დათმობაც რომელიც ასევე გადაგვაგდო მაშინ სრულად პროპორციულზე ზუსტად ეს იყო ხო პიკეტირება პარლამენტის გარშემო ჯაჭვი და ასე შემდეგ ეს არის ჩვეულებრივი კონსტიტუციით კანონით დაშვებული მეთოდი ამიტომ ცოტა გაურკვეველია ხა მაშინ გზის გადაკეტვას როდესაც ბევრი ხალხია ესეც მაშინ დარღვევაა ხო და მაშინ მიტინგი არ უნდა ჩავატაროთ ხო არაფერი არ უნდა გავაპროტესტოთ ამიტომ ეს არის ცოტა გაურკვეველი განცხადებები მაგრამ საბედნიეროდ დღეს მე ვნახე რომ ის ბევრი ადამიანი ვინც რაღაცა დაბნეული იყო შეცდომაში შეყვანილი და რაღაცა გაურკვეველ პირდაპირ ვიტყვი პოსტებს დებდა სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერთან ან ჩვენთან მიმართებაში დღეს ეს პოსტები ან წაშალეს ან აიღეს ან გაასწორეს ასე თქვა სამიზნეები ხო აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ დიახაც ყველას გუშინ რაც მოხდა უფრო სწორედ დღეს რა გააწყვეტილებას მიიღო ქართულმა ოცნებამ რა დათმობაზე წავიდა ამ ეტაპისთვის ყოველ შემთხვევაში რაც ჩანს ეს არის ყველას დამსახურება პირველ რიგში იმ ხალხის ვინც აქ იდგა ორი დღის განმავლობაში იმ ახალგაზრდების იმ ათეულ ათასობით გულანთებული ახალგაზრდის ხო და ნუ ასევე იმ ადამიანების ვინც პარლამენტში შიგნით პარლამენტს გარეთ ხო ამას აპროტესტებდა მაგრამ პირველ რიგში ხალხი გულანთებული მოქალაქეები ვინც ამისთვის იყო შეკრებილი გუშინ და გუშინ წინ ამიტომ რაღაცა ისრების გადატანა რომ ქართულმა ოცნებამ არნი ბიზინა ივანიშვილის სპეც რაზმა რატო დაარბია და გაზი რატო გაუშვა ნუ აქ გასაგებია ხო აქ ორჯერ 2-4-ია ერთადერთი დამნაშავე ამაში არის ქართული ოცნება ხო რა ეხა მიტინგზე მოთხოვნა რო არ ყოფილიყო არ დაგვარბიეს გუშინ წინ ან მიტინგზე რო ვიქრიბებით პოლიტიკური მოთხოვნა ასე ვთქვათ მოთხოვნებით მოთხოვნა არ გავაჟღეროთ არ რუსული კანონის გაწევა არ უნდა მოგვეთხოვა ეს იყო არა ერთი სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერის დამსახურება ყველას დამსახურებაა ხო პირიქით ეს არ იყო ერთი ადამიანის დამსახურება თუმცა კი ბატონო მადლობა თუ ვინმე თulis რომ ამაში პოლიტიკოსებმა რამე წვლილი შეიტანეს ხო და გარკვეული წვლილი ყველამ შევიტანეთ მაგრამ ლომის წილი ამ დამსახურების ამ პატარა მაგრამ წარმატების რასაც მივაღწიეთ ეს არის ქართველი ხალხის აქ შეკრებილი ათეულ ათასობით შეიძლება 100000-მდე მოქალაქის ბატონო სერგო ახლა როგორი არის თქვენი მოსაზრება როგორ უნდა გაგრძელდეს პროცესები მას შემდეგ რაც მიღებულია გადაწყვეტილება პარლამენტიდან ეს სადაო კანონის პროექტები უკან გაიწვიო
ძალიან მარტივია ამის გაგრძელება ერთის მხრივ და ძალიან კაფიო უნდა იყოს ხელისუფლების პოზიცია. Პირველ რიგში ის რომ ავტომატურად გავიწევთ უკან ეს ავტომატურად არ ხდება, იმიტომ რომ ვიცი ჩვენ კანონმდებლობებით უკვე და კოდექსით ბევრჯერ გაშუქთა ალბათ თქვენი არხითაც რომ ეს პირველ მოსმენამდე შეიძლება ამის უკან გატანა და ავტომატურად ხდება კანონი, მაგრამ პირველი მოსმენით მიღებულს ჭირდება უკვე შემდეგ მოსმენის დანიშნვა, სესიის დანიშნვა, რაც შეიძლება სწრაფად და მეორე მოსმენაზე უკვე უმრავლესობა უნდა ჩააგდოს, ხო, ბლოკირება მოახდინოს ამ კანონის, რაზეც ქართული უცნების წარმომადგენლებმა დღეს გვითხრეს, რომ ასე იქნება, ხო? ხო, შემთხვევაში, მაგრამ ნდობა, რა თქმა უნდა, ქართული უცნების მიმართ არის ნულოვანი, ამიტომ ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია, დავაკვირდეთ, ასევე გაგრძელდეს პროტესტი და წნეხი ქართულ ოცნებაზე, რომ არ გააკეთოს იგივე, რაც გააკეთა არაერთხელ 8 მარტის შეთანხმებასთან მიმართებაში, როდესაც სრულად პროპორციულს დაუკვირდა, როდესაც პრეზიდენტი გაეროში გამოდიოდა და ამაყობდა, რომ სრულად პროპორციული არჩევნები გვექნება და რამდენიმე კვირაში გადაგვაგდო 120-ზე დატოვა. მეორედ, როდესაც 19 აპრილის შეთანხმება შედგა და რამდენიმე თვეში გადახია ეს შეთანხმება გავიდა. და ასეთი ბევრი თაღლითობა აქვს ჩადენილი ქართულ ოცნებას. ამიტომ ბუნებრივია, რომ ნდობა არ არის და მოქალაქეების აქტიურობა, ზედამხედველობა ამ პროცესზე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ეს პროცესი, სამართლებრივი პროცესი ბოლომდე უნდა მივიდეს და უახლოეს დღეებში, ხო, უახლოეს ერთ კვირაში უნდა დასრულდეს მაქსიმუმ, ეს არის გამოსავალი. და მეორე მოთხოვნა, რომელიც აქვს და ქონდა გუშინ მიტინგის მონაწილეებს, ასევე დღეს ყველა სექტორის წარმომადგენელს აქვს, ეს არის ის, რომ გათავისუფლდეს სასწრაფოდ გუშინ წინ დაკავებული 120-ზე მეტი საქართველოს 120-ზე მეტი მოქალაქე, 160-ზე მეტი მოქალაქე სასწრაფოდ ყოველგვარი ჯარიმების, საურავების და ასე ვთქვათ, სასჯელის გარეშე. დღეს პარტია ქართული უცნობის თავმჯდომარემ ამოწონაზე განაცხადა, რომ პოლიტიკოსები არავის იჭერენ და ისინი არავის ათავისუფლებენ. როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ ამ მოთხოვნის შესრულება სამართლებრივად? ხო, ეს არის ძალიან ცინიკური განცხადება, იმიტომ რომ ყველაფერი, რაც ამ ქვეყანაში ხდება, მით უმეტეს ზალონებს რაც შეეხება, ეს არის ქართული ოცნების და პირადად ბიძინა ივანიშვილის დავალება. ჩვენ ახლა რა, ვინმეს ილუზია გვაქვს, რომ ბატონი ღარიბაშვილი, ან ბატონი კობახიძე, ან ბატონი დინარაძე თვითონ თავი დამოუკიდებლად რამე აზრს აჟღერებენ, ან რამეს აკეთებენ, ან ძალოვანი სტრუქტურის ხელმძღვანელები რამეს თვითონ წყვეტენ? არა, ყველაფერს აკეთებს ერთი ადამიანი ამ ქვეყანაში და ეს არის ბიძინა ივანიშვილი. ამიტომ ახლა ვისაც უნდა იმას მოუყვანენ ეს ზღაპრები, რომ ჩვენ არავის არ ვიჭერთ, ჩვენ არაფერს არ წყვეთ და კანონი არის უზენაესი. ეს არის პრობლემა ამ ქვეყნის, რომ კანონი არ არის უზენაესი ამ ქვეყანაში და უზენაესი არის ბიძინა ივანიშვილი და მისი ნებასურვილი. ამიტომ მოუწოდებთ დიახ ბიძინა ივანიშვილს და მის დაქვემდებარებაში მყოფ ადამიანებს, რომ გაათავისუფლონ ეს ადამიანები. და კიდევ ერთი, რუსული კანონი შეიძლება საბოლოოდ იქნას გაწვეული, გაუქმებული, მაგრამ ის, რომ რუსული კანონი აი ასეთ ფასად იქნა უკან გაწვეული, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ქართული ოცნება უცებ დაევროპელდა, ან დასავლეთისადმი ერთგული გახდა, ან ამერიკის მეგობარი გახდა ქართული ოცნება, ხო? არა, ის კვლავ რჩება რუსეთის მეგობრათა მოკავშირედ. ამიტომ სამწუხაროდ რუსული რეჟიმი რჩება ამ ქვეყანაში და რა თქმა უნდა, პროტესტი რუსული რეჟიმის წინააღმდეგ და მისი ამნაირი ან სხვა რუსული გადაწყვეტილებების წინააღმდეგ იქნება. ეს კიდევ ერთხელ დაადასტურა ამ დღეებმა და კიდევ ერთი ძალიან დიდი მნიშვნელობის ამბავი მოხდა, რომ პირველად დადასტურდა და ყველამ, მათ შორის ხელისუფლებამ გაიგო, რომ ტკიცე პროტესტს, ხალხმრავალ პროტესტს ახალგაზრდების ჩართულობით შედეგის მოტანა შეუძლია. როგორც ამ საკითხში დათმო ქართულმა ოცნებამ, ასევე ბევრი სხვა საკითხი იქნება, სადაც ქართულ ოცნებას მოუწევს ქართველი ერის, საქართველოს მოქალაქეების ნების და გადაწყვეტილებების მხედველობაში მიღება. ბატონო სერგო, როგორ აფასებთ არგუმენტებს, რომელიც დასახელდა კანონის პროექტების გაწვევის მიზეზად? ქართულ ოცნებაში განაცხადეს, რომ მთავარი მიზეზი არის ზრუნვა ახალგაზრდების ჯანმრთელობაზე და მათ არ უღირთ არც ერთი კანონის პროექტი, თუნდაც ერთი ახალგაზრდის სიცოცხლის ფასად. ასევე გაკეთდა განცხადებები, რომ რადიკალური ოპოზიცია იყენებს და შეცდომაში შეყავს გულათებული ახალგაზრდები და რომ ეს არის ნაციონალური მოძრაობის ხელწერა და
radicaluri opoziția mzad iqo gulantebuli axalgazrdebi gaetsira. Rogor apasebt tkuenai am argumentebsa da shefasebs. Pirval rikshi argumenti ertad-erti, tia პირველ რიგში არგუმენტი ერთადერთი, რატომაც ქართულ მოოცნებამ დაიხია ამ ეტაპზე უკან, ამ კონკრეტულ სიტუაციაში, ერთადერთი არგუმენტი ეს არის ქართველი ხალხი. ეს არის მრავალი ათასი ადამიანი, რომელიც აქ იყო შეკრებილი. ეხა სხვა დანარჩენი ყველაფერი არის ზღაპრები. Რა ჯანმრთელობაზე ზრუნვა, როდის გაახსენდა ქართულ მოოცნებას ან ადამიანის უფლებები, ან ადამიანების ჯანმრთელობა, არ ვიცი. გავრილოვის ღამეს ადამიანის ჯანმრთელობაზე ზრუნავდა ქართული მოოცნება და მათი ძალოვნები როდესაც ადამიანებს თვალები დათხარეს, ან გუშინ წინ გუშინ ათასობით ადამიანი რო დაგწამლეს, ხო? მათ შორის საერთოდ აი პირველად რო შეიკრიბა გუშინ წინ აქ ხალხი და პირდაპირ გაზის ბალონები რო გაუშვეს, ადამიანის ჯანმრთელობაზე ზრუნავდნენ. ეს ხო არის ცინიზმი ახლა და რაც ნაკლებ ცინიზმს ილაპარაკებს ბატონი ყობახიძე ან დინარაძე, აგრესიაც ნაკლები ექნება ხალხს მის მიმართ. ამიტომ ერთადერთი დამსახურება და ერთადერთი მიზეზი, რატომაც ეს გააცხადება მიიღეს, ეს არის ქართველი ხალხის ტკიცე ნება. რაც შეეხება პოლიტიკოსობის ჩართულობას, თავარი ამოცანა ამ ადამიანების შეკრებილების აქ მათ შორის ხო უდიდესი წილი ახალგაზრდების, ეს არის სამშობლოს სიყვარული. ვერანაირი პოლიტიკოსი, პოლიტიკური პარტია ამაზე ზეგავლენას ვერ მოახდენს. იმაზე რომ ადამიანს სამშობლო უყვარდეს და არ უნდოდეს ქართველ ადამიანს საქართველოს მოქალაქეს რუსეთში დაბრუნება და უნდოდეს ევროპული ტიპის ცხოვრება, ევროპული ღირებულებები, დემოკრატია, ადამიანის უფლებები, უსაფრთხო ცხოვრება, თავისი იდენტობის შენარჩუნება და ასე შემდეგ, როგორც არის ევროპის ქვეყნებში. ეს არის ადამიანების არჩევანი და ამაზე ეხა ვერანაირი პოლიტიკოსი გავლენას ვერ მოახდენს. საბედნიეროდ ქართული ოცნებაც ვერ ახდენს ამაზე გავლენას, რომ ადამიანებმა უარი თქვან თავისუფლებაზე, დემოკრატიაზე, კარგ ცხოვრებაზე, ევროპულ პერსპექტივაზე, შვილების უკეთეს განათლებაზე და ვერავინ ვერ მიაღებინებს გადაწყვეტილებას, რომ ამაზე უარი თქვან და რუსეთისკენ წავიდნენ. არ გამოუვა ეს ქართულ ოცნებას და ეხა რაც არ უნდა მოიგონოს, ხო, ჩვენ ამ ტყუილებს 10 წელია უყურებთ, მე-11 წელია და განსაკუთრებით ბოლო 4-5 წლის განმავლობაში, როდესაც სრულიად რუსეთისკენ აიღეს გეზი სამწუხაროდ, არაფერს ახსენებ ბოლო 1 წლის მოვლენებს, როდესაც პირდაპირ მათ ასე ვთქვა, ფსონი გააკეთეს რუსეთზე. არ გაუვათ ეს და ძალიან კარგად დაინახეს გუშინდელი და გუშინწინდელი მოვლენების შედეგი. ბატონო სერგო, ამ კანონის პროექტებთან დაკავშირებით ჩვენ მოვისმინეთ საქართველოს საერთაშორისო პარტნიორების შეშფოთებები. შეერთებული შტატები, ევროკავშირი, გაერო. კანონპროექტების გაწევასთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილება დღეს დადებითად შეფასდა საქართველოსი ევროკავშირის წარმომადგენლობის მხრიდან. ასევე მათ მიერ გავრცელებულ განცხადებაში წერია ესეთი მოწოდება: მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ ლიდერს საქართველოში განაახლონ პროევროპული რეფორმები ინკლუზიური, კონსტრუქციული გზით და 12 პრიორიტეტის შესაბამისად, რათა მიაღწიონ კანდიდატის სტატუსს. ეს მოწოდება ეხება ყველა პოლიტიკურ ლიდერს. სტრატეგია აღმაშენებელი, როგორ გეგმავს საკუთარი პოლიტიკური აქტივობის გაგრძელებას 12 პუნქტიანი რეკომენდაციების შესრულების უზრუნველსაყოფად? ხო, პირველ რიგში რა თქმა უნდა რეფორმების განხორციელება შეუძლია ამ ქვეყანაში მთავრობას და კიდევ ერთხელ, ხო, მე მესმის, რომ ქართული ოცნება ეხა აქცენტს გააკეთეს, რომ აი ოპოზიციამ რა, ოპოზიცია ვერ ჩაატარებს რეფორმებს, ეხა ორჯერ 2-4-ა, ხო, ეხა არამის სულელი არ არის ამ ქვეყანაში, რომ ოპოზიციას მოთხოვოს რეფორმების ჩატარება. ოპოზიცია რეფორმებს, ან ოპოზიციური პარტია, ან პარტიები, ან კოალიცია, როგორც იქნება შემდეგ არჩევნების შემდეგ, რეფორმებს ჩაატარეს იმ შემთხვევაში, თუ გახდება ოპოზიცია ხელისუფლება, ხო? რეფორმები ჩასატარებელია ხელისუფლების მიერ. ამიტომ 12 პუნქტიც შესასრულებელია ხელისუფლების მიერ. იგივე ჩვენ ნახეთ შეფასების კრიტერიუმები აი 12 პუნქტის და ჯერჯერობით აი ბოლო ორი კვირის მონაცემებით, ხო, როდესაც შეფასება მოხდა, ერთადერთი პუნქტია სრულად შესრულებული, ხო? ადამიანის უფლებების ევროპული სასამართლოს პრეცედენტის, ასე ვთქვათ, გათვალისწინება, ერთ-ერთი პუნქტი. დანარჩენი 6 პუნქტი არის საერთო შესრულებელი, 5 პუნქტი ნაწილობრივ შესრულებული. ამიტომ ყველაფერი არის დამოკიდებული ხელისუფლებაზე. რაც შეეხება სტრატეგია აღმაშენებელი, სტრატეგია აღმაშენებელი გააგრძელებს ევროპული ინტერესების ლობი, ქართველი ხალხის ევროპული ინტერესების ლობირებას ყველგან, ხო? და თქვენ ისიც, რომ ჩვენ ძალიან აქტიურები ვართ ევროპარლამენტში, ძალიან აქტიურები ვართ ევროკომისიაში, ძალიან აქტიურები ვართ ჩვენი ფრაქციის ALDE-ს მეშვეობით ევროპარლამენტში და იგივე ALDE-ს ფრაქციამ ზუსტად დღეს გააკეთა
განცხადება აი ამ მოვლენებთან დაკავშირებით და კიდევ ერთხელ გამოთქვა მზაობა, რომ ბოლომდე დაარკვირდეს, რამდენად ბოლომდე მივა ეს პროცესი ამ კანონთან, ამ კანონის უკან გაწვევასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. ამიტომ ვიქნები ძალიან აქტიურები, შევაგროვებთ უამრავ ხელმოწერას, კიდევ ერთხელ დასტურს მილიონ ხელმოწერას, რომ დიახ, ქართველები და საქართველოს ქურდაუს მოსახლეობა იმსახურებს ევროკავშირის წევრობას. და რა თქმა უნდა, ყველაფერს ოპოზიციას, რაც ოპოზიციიდან რისი გაკეთებად შეიძლება, ჩვენ ამ საქმის სასარგებლოდ გავაკეთებთ. მაგრამ რეფორმები უნდა ჩაატაროს ხელისუფლება. და ეს ხელისუფლება ქართული ოცნება სამწუხაროდ, ეს რუსული რეჟიმი იმყოფება ხელისუფლებაში უკვე 11 წლის განმავლობაში. ამიტომ 11 წლის განმავლობაში, როდესაც რეფორმას არ ატარებ, 11 წლის განმავლობაში, როდესაც უკუსვლა გვაქვს ყველა ძირითადი მიმართულები, რა თქმა უნდა, პასუხისმგებელი ხარ შენ ამ რეფორმების არ გატარებაზე და რა თქმა უნდა, ასეთი ხელისუფლება, ასეთი ძალა რუსული ოცნების სახით არ უნდა იმყოფებოდეს ხელისუფლებაში. ეს არის 2-4-4, ხო? სხვა დანარჩენი სტრატეგია აღმაშენებელი ყოველთვის ვიქნებით წინა ხაზზე, რასაც ქვია იდეები, ინოვაციების შეთავაზება, ევროპული იდეები, ევროპაში საქართველოს ინტერესების ლობირება. რა შეთავაზება შეიძლება ჰქონდეს სტრატეგია აღმაშენებელს დეპოლარიზაციის მიმართულებით, ბატონო? სტრატეგია აღმაშენებელს აქვს ყველა ძირითადი მიმართულები, შეთავაზები. იქნება ეს საარჩევნო სისტემა, იქნება ეს სასამართლო სისტემა. ეს შეთავაზებები არათუ ჩვენთვის კი არ გვაქვს სადღაც დამალული, ოფიციალურად არის დეპოლარიზაციაზე ისმის მთავარი ბრალდებები ქართული გუნდის მხრიდან, რომ ოპოზიცია არ მოდის დეპოლარიზაციაზე და ეს არის პასუხი ხუსგებლობის ის სფერო, რომელიც სწორედ ოპოზიციასაც ეკისრება. უნდა მორჩეს ქართული ოცნება, უნდა მორჩეს ტყვიების როლას, უნდა მორჩეს გაზის ბალონების როლას, უნდა მორჩეს ოპოზიციის და ჩვენ დასავლელი პარტნიორების ომის პარტიით მოხსენიებას, უნდა მორჩეს ევროპარლამენტარების ლანძღვას, ამერიკის ლანძღვას, ელჩების ლანძღვას და ეს იქნება თავისთავად უკვე დეპოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯი. ჩვენ ავლანძღავთ არც დასავლეთს ოპოზიცია, არც შეერთებულ შტატებს, არც ელჩებს, ხო? არც ტყვიას ვესვრით ვინმეს და არც მომხუთავი გაზით ხუთავთ ვიღაცას, არც თვალებს ვთხრით, ხო? შესაბამისად, დეპოლარიზაციისკენ გადასადგმელი ნაბიჯები, ლომის წვლილი არის ხელისუფლებისკენ. და როგორც კი ის შეწყვეტს ამ ძალადობას, ხო, დეპოლარიზაცია თავისთავად მოხდენილი იქნება, როდესაც ის გაათავისუფლებს პოლიტპატიმრებს, ხო, როდესაც ნიკა გვარამიას გაათავისუფლებს, როდესაც მესამე პრეზიდენტს გადაიყვანს სამკურნალოდ, სადაც საჭიროა საზღვარგარეთ უბრალოდ ნებას დართავს, როდესაც გუშინ წინ დაკავებულ 160-ზე მეტ ადამიანს გაათავისუფლებს. მე აქვე მინდა ვთქვა, რომ აი ახლა მიმდინარეობს ზურაგირჩი ჯაფარიძის სასამართლო პროცესი. აი სურათებიც გამოგვიგზავნეს, დაიდო სოციალურ ქსელში, როგორ არის ის ნაცემი დუბინკებით თავის არეში. როგორ ფიქრობთ, როდესაც ხელისუფლება ოპოზიციის ლიდერებს დუბინკებით თავს უხეთხავს, ეს არის დეპოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯი. აი მიპასუხოს ბატონმა მდინარაძემ, ან ქართული ოცნების მომხრემ, თუ კი ვინმე დარჩა ამ რუსულ ძალას, ეს არის დეპოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯი? არ არის, ხო, ერთმნიშვნელოვნად. ამიტომ რა უნდა გააკეთოს? ძალიან მარტივია, ხო, აქაც პასუხი და სხვა შორის არ უშვებენ ჯერჯერობით და მიმდინარეობს ეს პროცესი და ასევე ზურასთან ერთად დაკავებულია კიდევ ერთი ახალგაზრდა, ბატონ ნიკა მოსიაშვილი, რომელსაც 170 100-ზე აქვს წნევა. აი რამდენიმე წუთი. მადლობა ბატონო სერგო, ჩვენ რამდენიმე წუთში გვექნება პირდაპირ ჩარჩოსა და გასაბასაც და აუცილებლად მივაწყდით მაყურებელს. ხო, ძალიან კარგი. აი ეს არის დეპოლარიზაციისკენ გადადგმული ნაბიჯები. არ დაიჭირონ პოლიტიკურად ადამიანები, თავები არ დაუხეთქონ ოპოზიციის ლიდერებს და საერთოდ არც ერთ მოქალაქეს ამ ქვეყანაში და ყველას ჰქონდეს აზრის გამოთქმის საშუალება და გახდნენ, თუმცა ეს შეუძლებელი მისიაა, და გახდნენ პროევროპელები, პრო მედასავლეთეები. მადლობა ბატონო სერგო, თუმცა ეს არ მოხდება ქართულ პირობებში. მადლობა თქვენ. სტრატეგია აღმაშენებლის ერთ-ერთი ლიდერი სერგო ჩიხლაძე პასუხობდა მოამბის შეკითხვებს.